საკრებულოს ოპოზიციონერი წევრი თინა ხიდაშელი კერძო პირისთვის მიწის ნაკვეთის მფლობელობაში დატოვებას მოითხოვს. Ამის შესახებ განცხადება ხიდაშელმა საკრებულოში დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე გეჯაძეების ოჯახთან ერთად გააკეთა. გეჯაძეების განმარტებით 2004 წელს სასამართლომ მათ მიწის ნაკვეთი დაუკანონა, ახლა კი დედაქალაქის მერია სასამართლოს გადაწყვეტილების ბათილად ცნობას მოითხოვს. Კერძო საკუთრებისთვის დავა სასამართლოში დღემდე გრძელდება. Первый савод мукопос миндабаре территориазе 70 квадратული метрის მიწის ნაკვეთი და მასზე განთავსებული სავაჭრო ობიექტი მარცხნომიერ მფლობელობაში იყო ამ ადამიანების გეჯაძეების ოჯახის შეიძლება ასე ითქვას ეს უფლება შემდეგ უკვე 2004 წელს სასამართლომაც დაადასტურა 2004 წელს გამოტანილი სასამართლოს გადაწყვეტილება ისე შევიდა კანონიერ ძალაში რომ ის არ გაუსაჩივრებიათ თბილისის სამსახურებს, მაგრამ ამის შემდეგ უკვე დაახლოებით 1 წლის თავზე დაიწყო სხვადასხვა ტიპის დავები. შეჩერებული არის აღსრულება. და ამ აღსრულების შეჩერებაში მე ვიტყვი თავარი მოქმედი უკანონო ქმედებაში იყო ქალაქ თბილისის მერის ადმინისტრაცია და არა ზოგადად თქვა ან მთავრობა ან გამგეობა ქალაქ თბილისის მერის ადმინისტრაცია.